ვარდისფერის მარტი, ვარდისფერის მარტი, ვარდისფერის მარტი. ახალი მანქანა, ახალი მანქანა, ახალი მანქანა. ოკეი. დავიწყეთ, ქრისტე. დავიწყეთ. აიღე. კაი. ახალი მანქანა, ქრისტინე, ახალი მანქანა. თვითონ ბედს არ უნდა რომ შენ სმარტი გიყიდოს, ქრისტე, მე რა შუაში ვარ. ცოცხალი ხარ. ცოცხალი ვარ, აბა რა. ახალი მანქანა! ახალი მანქანა! ორიდან ორი, ქრისტი, რა უბედური ხარ უბრალოდ. კაი. რენდომად. აა, მიყავი. ცოცხალი ხარ. კაი, არაფერი. ცოცხალი ხარ. ვინც ფიქრობთ, რომ ქრისტის ვარდისფერი სმარტი ეკუთვნის და უნდა მოიგოს ეხა, იმათმა გამოგვიწერეთ. ვარდისფერი სმარტი! არ დამიღეჭია ჯერ? ხო აიღე, მერე რა? ეგრე არ შეიძლება. კაი, არაფერი. მართლა? ვარდისფერი სმარტი! მამა. ბოროტული სესილი აღარ ჭრის? ცოცხალი ხარ. ნუ აკეთებ ეგრე. კაი, ამას ავიღებ. ყოჩახ, ყოჩახ. მართლა? ვარდისფერი სმარტი გიო. კარგი, ესე შევთანხმდეთ, ქრისტი, როგორც კი მართვის მოწმობას აიღებ, ვყიდულობ ვარდისფერ სმარტს. მე მაქამდე მინდა. მაქამდე რა ადგინა, ქრისტი, რომ ხალხი დაამტვრიო? ყველაფერი სამართლიანია, ხო? აიღე მართვის მოწმობა და ვარდისფერი სმარტი მეორე დღეს არის შენი.